მომავლის მანქანა. ასე უწოდებენ მიცუბიშის ამ ელექტრომობილს. პირველი ავტომობილი მომავლიდან საქართველოში ოფიციალურად შემოვიდა. ყოფილი ხელისუფლების შემდეგ ალტერნატიულ ძრავაზე მომუშავე მანქანა პრიორიტეტი ახალი მთავრობისთვისაც გახდა. მიცუბიში მოტორს კორპორაციამ ეკონომიკის სამინისტროს დღეს 5 ელექტრომობილი უსასყიდლოდ გადასცა. უწყების მტკიცებით უმსხვილეს კომპანიასთან გაფორმებულ ხელშეკრულებას ძველ შეთანხმებასთან საერთო არაფერი აქვს. ეს მოხდა ჩვენი დამოუკიდებლად და მათი მხრიდან იყო პირველ რიგში ეს შემოთავაზება და რა თქმა უნდა ეს ფაქტი გამომდინარე იქიდან რომ მართლაც ჩვენ ქვეყანაში მნიშვნელოვანია ეს ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტის პოპულარიზაცია და მათი ჩანაცვლება უკვე აქედან გამომდინარე მოხდა სწორედ ჩვენ შორის ეს ურთიერთობის დამყარება და ელექტრომობილების შემოყვანა საქართველოს ეკონომიკის სამინისტრო ჯერ კიდევ ვერა ქობალიას მინისტრობისაც გეგმავდა. მიხეილ სააკაშვილი კი ელექტრომობილებისადმი განსაკუთრებულ დამოკიდებულებას საჯაროდ გამოხატავდა. პრეზიდენტობის ბოლო პერიოდში ის აეროპორტსა და სახელმწიფო კანცელარიაში საკუთარი ელექტრომობილით მივიდა. რატომ თქვა ყოფილმა ხელისუფლებამ ელექტრომობილების შემოყვანაზე უარი უცნობია. იბერია ბიზნეს ჯგუფში, რომელიც ამ პროექტში მთავრობის პარტნიორი იყო, განმარტავენ, რომ მიზეზი ქართული მხრიდან გაჭიანურებული მოლაპარაკებები იყო. ჩვენ ქონდა მოლაპარაკებები რენო ნისანის კონცერტთან აღნიშნულ თემებზე, უბრალოდ შემდეგ სახელმწიფომ გააჭიანურა მოლაპარაკებები და აქედან გამომდინარე ვეღარ შედგა, ვეღარ გააქტიურდა, აქტიურ ფაზაში ვერ შევიდა ჩვენი მოლაპარაკება. არის საკმაოდ ეკონომიური, მობილური, ტექნოლოგიური და კომპაქტური ავტომობილი. ეკოლოგიური ნორმები საკმაოდ მნიშვნელოვანია ყველგან და იმედი გვაქვს, რომ საქართველოშიც ამ მიმართულებით აქტუალური გახდება. ეკოლოგიური და ეკონომიური ასე ახასიათებენ აიმიევის მოდელის ელექტრომანქანას. ბენზინის ნაცვლად ელექტროძრავა 100%-ით ეკოლოგიური და ხმაურის დონე ნულის ტოლი. ასეთია საქართველოში პირველად შემოსული ელექტრომანქანის ტექნიკური მონაცემები. ელექტროენერგიაზე მომუშავე მანქანა დღესვე ავტომოყვარულებმაც გამოსცადეს. ამას მოეთხოვება ეკოლოგიურობა და ის რომ არ გეხარჯებათ ფული იგივე საწვავში. ანუ თამამად შეგიძლიათ ჩავაროთ ნებისმიერ ბენზინგასამართ სადგურებს, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ სულ რაღაც 2 ლარად თქვენ დატენეთ დილით აკუმულატორი და დღის ბოლომდე თავისუფლად გეყოფათ. საავტომობილო ფედერაციის პრეზიდენტი ყურადღებას ელექტრომობილების უსაფრთხოების სისტემაზე ამახვილებს. გარემოს დაცვის სამინისტროში კი მანქანის უპირატესობად გარემოზე ზემოქმედების არ ქონდა სასახელებენ. იმედი გვაქვს რომ ეს ტენდენცია გაგრძელდება კიდევ უფრო მეტი ეკოლოგიურად უფრო სუფთა ელექტრო თუ ჰიბრიდული ტიპის ავტომობილები დაინერგება ქვეყანაში და ეს მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს როგორც ჰაერის ხარის ისე ზოგადად ეკოლოგიურ მდგომარეობას ქვეყანაში. უსაფრთხოების სრული პაკეტი, რომელიც ძალიან ბევრ მანქანას და ბევრ ბრენდს არ გააჩნია. ეს არის ვთქვათ გრძივი მდგრადობის სტაბილიზაციის, მოცურების საწინააღმდეგო სისტემა, უსაფრთხოების ზღვედის საგზაო ინციდენტამდე ავარიამდე წინასწარი მოჭიმვის ოფცია. საქართველოში გაყიდვაში ჯერჯერობით მხოლოდ ჰიბრიდული ავტომანქანებია. ელექტრომობილების შეძენა კი ქართველ მომხმარებელს სავარაუდოდ წლის ბოლოსათვის შეეძლება.